მოგესალმებით, დადგა კვირა დღეს აღამოს 10:30 მეგახლავართ გიორგი დარასელია და მინდა აუცილებლად მოვიკითხო ყველა ის ადამიანი, ვინც მარტოობას შინახართ, ვინც პატიმრობას შინახართ, ავიცი უცხოეთში ვინც ხართ, ბედნიერება და სიხავლე გისურვებთ და სანამ ჩვენ ვიქნებით, სანამ ეს გადაცემა იარსებებს, თქვენ იცოდეთ, რომ არ ხართ მარტო და თქვენ გულის ტკივილს ყველგან მივიტანთ და ყოველთვის შევეცდებით, რომ დაგეხმაროთ იმაში, რომ თქვენ არ იგრძნოთ თავი მარტო და ძალიან გავიხარებთ თუ ეს ყველაფერი მოხდება და ეს გადაცემა თუ შეძლებს ამ ყველაფერს და დღევანდელი ჩვენი სტუმარი გახლავთ არქიმანდრიტი იოანე მჭედლიშვილი, რომელიც გვახარებს ამ ბოლო ხანს ხშირად და ჩანხართ მამაო ჩვენთან ხშირად და მადლობას გიხდით მომბრძანებისათვის, დაგლოცეთ თუ შეიძლება. აი, ღმერთთან დაგლოცოთ, დაგლოცოს ყველა ჩვენი მაყურებელი და ყველა ის ადამიანი, ვინც მოიკითხეთ ახლა პატიმრები თუ უცხოეთში მყოფი. უღრმესი მადლობა მამაო და ძალიან ბევრი წელი მოდის ხოლმე ამასთან დაკავშირებით და რომ არ კითხოთ არ შემიძლია თავიდან ესე დასაწყისი ახანც აი 2018 წლის ბოლო ეთერია ბევრი ადამიანი რაღაცა ბევრს განიცდის ბევრი ადამიანი შეიძლება ახალ წელს ძალიან ცუდად ხვდება ზოგი ვერც ხვდება ნორმალურად ხო აი ამ ადამიანებს არ შეიძლება რომ 2019 წლის დადგომისათვის თქვენ ურჩიოთ როგორც მოძღვარმა და როგორც ეკლესიის წევრმა რომ ის არის ბევრი ალბათ რამდენი მოვიდა დღეს თუნდაც ან გუშინ ახსარებაზე თქვენთან და რამდენმა რაღაცა შეატყეთ, რამდენსო ზოგ საშუალება არ აქვს იმის, რომ სიტყვაზე შეხვდეს ახალ წელს ასე შემდეგ და რაც გულდაწყვეტილი დადის ადამიანი. რაღაცნაირად ვერ შედგა საქართველოში ეს თემა მთლიანად, რომ ადამიანი არ იყოს საბოლოოდ მოწყენილი და აი რას ურჩევთ თქვენ, რომ აი ეს არ გადაყვეს ეს გარდი და რაღაცა ახალი რა შეიძლება შეიძინოს ამ ადამიანმა ეკლესიის სახით, რომ რაღაც რჩევები მიცეთ. პირველ რიგში დავლოცავ ყველა ამ ადამიანს, ვინც რაღაც მომავალს იმედით უყურებს ზოგადად იმედით ცოცხლობთ ადამიანები პირველ რიგში ცხონების იმედით რომ ღვთის მოწყალება გვაცხონებს და ხვალამდელი დღის იმედით რომ უკეთესი იქნება ვიდრე დღევანდელი დღე ძალიან რთულია რა თქმა უნდა არ არის ეს მარტო ფინანსური პრობლემის მქონე ადამიანისთვის თუნდაც ცუდი მდგომარეობა ზოგს შეიძლება ფინანსურად ულხმის მაგრამ მორალურად აქვს ისეთი სტრესი რომელსაც ვერ ძლევს და ამისთვის არის დათრგუნული და ამისთვის არის განსაცდელში ღმერთმა დალოცოს ყველა ეს ადამიანი ღვთის იმედი არ დაკარგონ პირველ რიგში რაც თავარია ხშირად წაიკითხონ სახარება იქ უამრავ სანოგეშო სიტყვას იპოვიან და ამით თვითონ მოძლიერდებიან სახარები წმინდა მამების წერილების კითხვით და უფრო მეტი გამოსავალი გამოჩნდება როდესაც ღვთის სიტყვას წაიკითხავენ უწმინდესი ხშირად ბრძანებს ხოლმე რომ ჩიხი არ არსებობს ყოველთვის არის რაღაც გამოსავალი და არაერთი, არამედ ბევრი გამოსავალი ხშირ შემთხვევაში ადამიანი საკუთარ პრინციპს ვერ ძლევს, საკუთარ შეიძლება ითქვას ამ პარტავნებასაც, რომ აი თუნდაც რომ ის თხოვნა, ხო არა, ეს არ არის თხოვნა, შეიძლება მეგობარსაც თხოვდეს, ხშირ შემთხვევაში მეგობარზე თოვნაც კი უჭირს ადამიანს, რომ აი რაღაცა თხოვს ეს როგორ გავაკეთო და რაღაც, ხო? შეიძლება ზუსტად იმ მეგობრის თოვნაში იყოს გამოსავალი ან ვიღაცა ისეთი ადამიანის რომელსაც გერიდება და სულაც არ არის მოსარიდებელი თხოვნა ხო ნებისმიერ ადამიანს მოთხოვდა თუ შეუძლია გაგიკეთებს არ შეუძლია არ გაგიკეთებს პირველ რიგში ღვთის იმედი და მე ახლობლების მეგობრების იმედი არ უნდა დავკარგოთ და ყოველთვის რაღაცა ხსნა იქნება ეხლა მადლობა მამაო რატომ მოგიწვიეთ იცით პირველ რიგში ის რომ პატივს რო გცემდა ჩემთან ყოველ სტუმარს მე ძალიან დიდ პატივს ვცემ რა თქმა უნდა და ყველა მოძღვარს მაგრამ რაღაცნაირად აი თქვენ თვითონ რაღაცნაირად ისეთ გაგივლიათ ისეთი რაღაცეები რაც შეიძლება რომ ადამიანს უთხრათ სიტყვაზე და იმ ადამიანმა რაღაცა შველა ნახოს იმიტომ რომ ყველას გონია რომ ესე გარედან რომ გიყურებენ და იმაგრეთ თუნდაც თქვენ ახსარებას გაბარებენ რაღაც პრობლემებს გიყვებიან ყველას გონია თუ შეიძლება თქვენ იყო ძალიან დალხენილი და ეს ყველაფერი თქვენს ადვილი გადასალახია აი ამ შემთხვევაში თუ გქონიათ ცხოვრებაში აი მართლა ალალათ ისე აი მომივიდა მართლა ეს კითხვა თავში ეხლა რომ აი თუ გქონიათ ისეთი მომენტი რომ აი როგორც ჩვენ სხვა ადამიანებს რაღაც პრობლემა მაგრამ რაღაცის წყალობით დაგიძლევიათ ამ ყველაფრისათვის აი რაღაცა სასუწარკვეთა რაღაცა ხო ყველას აქვს ეს ხო აი თუ შეიძლება ამასთან დაკავშირებით რომ უთხრათ იმ ადამიანებს იმიტომ რომ გონიათ რომ აი ჩვენ ყველას არავის არ გვაქვს პრობლემა და მარტო მათ აქვს პრობლემა სიტყვაზე ვამბობ ხო ყველას ეგრე გონია მე როცა მაქვს პრობლემა გონია რომ სხვას არავის არ გააჩნია და მარტო აი ამ შემთხვევაში და რითი გიძლევიათ ამ ყველაფრისათვის იმიტომ რომ ფაქტია რომ ყველაფერს უძლებთ ახალგაზრდა ესეთი და თან კიდე ხართ დღეს აქ ჩვენთან და ამ ყველაფერს გაუძელი ძალიან რთულ რაღაცებს ეხლა მე არ მინდა რომ დავწუნვადე და თქვენს მაგერად ვილაპარაკო მაგრამ ამ შემთხვევაში როგორ შეიძლება ეს ყველაფერი გადაილახოს და პრობლემებს შორის რა ის შეიძლება ვიპოვოთ რა ქვია ზღვარი რომ რა არის ძლიერი პრობლემა და რა არის მეტად უფრო სუსტი პრობლემა
დაახლოებით თანაბარი ასაკის ვართ ხო და ჩვენ ყველამ გამოცადეთ 90-იანი წლების შიმშილიც უნდაც 2000-იანი წლებისაც და რაღაცნაირად გამოვიმუშავეთ ეს რაღაცა იმუნიტეტივით რომ რაღაც უფრო მზად ყოფნის და საკმაოდ გაჭირვება გავიარეთ ყველამ და თავისთავად ეს აისახება მაინც ადამიანის სიძლიერეზე რომ რაღაცნაირად ეს პერიოდი უკვე გავიდა ისე აღარ არის მადლობა ღმერთ საქართველოს და ამ ყველაფრიდან გამომდინარე ჩვენ ცოტა ღონიერები ვართ ამ მხრივ მაგრამ უამრავ ადამიანს რა თქმა უნდა ისე უჭირს მორალურად და როგორ თქვა ახლა ისე რაც თქვით ხო ეს ისე უნდა ეძებოს არ უნდა დაკარგოს იმედი და სუძიებაში უნდა იყოს ადამიანი როგორც კი ადამიანი ფარხმალს დაყრის და იტყვის რომ აღარაფერი აღარ მეშველება აი იქიდან იწყება ყველაფერი ცუდი ხშირია შემთხვევა გამიგია რომ აი თუნდაც ღმერთმა ყველას აშოროს სიმსივნის მდგომარეობა ხო აი ადამიანი ჯერ ტყდება მორალურად და მერე ემართება ხშირ შემთხვევაში ეს იმიტომ რომ როდესაც ადამიანს ესეთ რამე ემართება მორალურად უკვე იმის ყველანაირ იმუნიტეტს ძალას კარგავს და ნებისმიერი დაავადებისთვის ხდება ეს ადამიანი მიმღები და რომელი ადამიანიც ებრძვის ხშირია შემთხვევა უამრავი ინფორმაცია არსებობს ინტერნეტითაც რომ ყველაზე მძიმე სტადიიდანაც კი განკურნებულა ადამიანი თუნდაც ყველაზე მძიმესენი სიმსივნიდან ხო იმიტომ რომ საკუთარ თავში ადამიანი ძალას ყოველთვის ნახულობს თუ გატყდი ძალიან რთულია ისეთი ადამიანი ანუ გეშვინც უკვე გატყდა ხო რაღაც კი ვცდილობთ ყველანაირად ანუ გეშჩევთ იქნებ რაღაცა სხვა გზა ნახოს მაგრამ სამწუხაროდ არიან ისეთი ადამიანებიც რომ კი ბატონო მოგისმენენ მაგრამ არ თვალისწინებენ ხოლმე ამ ყველაფერს ეხლა ძირითადი იარაღი რა შეიძლება იყოს აი ამ შემთხვევაში იმიტომ რომ ძალიან აი შეიძლება ვიღაცა გვიყურებს და ამბობს ხო ეხლა თქვენგან ადვილია ამ ყველაფრის საუბარი მაგრამ აბა შენ იყო ჩემ დღეში სიტყვაზე იმიტომ რომ ადამიანი როცა რაღაცა აი მატერიალურად რაღაცა სამწუხაროდ ამ მატერიალიზმმა დაგჯაბნა ადამიანები რომ ეხლა ვერ გაიქცევი იმას როცა გამოიღვიძებ და შვილს შეა ეხლა ვერანაირად ვერ გაიქცევი იმ ამბავს და ფაქტიურად ტყდები და ყველაფერს აკეთებს ბოროტი რომ ამ ქვეყნად აი ამით მოგიღოს ხო ბოლო და მოიწყინო და აი რა ვიცი მე საქართველოში გაღიმებული სახე ვეღარ ვნახე და ისე გული მწყდება ამ ყველაფერზე მამო აი თუნდაც საღამოს აი ტრანსპორტში იმაში გადაღლილი ადამიანები ხესო ჩამოართმევ ხო რაღაცა ნამუშევარი ფიზიკურად ანგელოზივით ხალხი ხო და სხვა საშუალება რო არ არის და სხვა საშველი რო არ არის ხო უკვე და მე ამ ადამიანს აი ვერც ვეუბნები ხოლმე ესე იმათ რომ მოდი რა იცი რა არის როცა შია და რაღაცა რომ მოდი რა სულზე იფიქრე და ის გაამაგრე და ეს ყველაფერი იქნება აი შემთხვევაში აი უპირატესობა როგორ დავძლიოთ აქ რომ აი სულის ამბავში მივანიჭოთ და უკვე მე ეს პრობლემაც რო დაიძლიოს აი რა იარაღები შეიძლება იყოს და არსებობდეს ამისათვის მამო დღეს ჩვენ ისეც ვერაფერს ვერ ვიტყვით მე და შენ აქ საუბრისას რომ ყველას ესე ამონოს და ყველამ რაღაც კარგად შეხედოს რომ რა კარგად საუბრობენ ძალიან ბევრი ადამიანს შენი საუბარიც არ მოეწონება რაც ეგან ბრძანე რომ ვიღაცა თუნდაც შია და გეუბნო შენ გამაძღარი ხარ მან და რა იცი მე როგორ შია ხო უამრავი კრიტიკის მოსმენა გვიწევს ზოგადად სასულიერო პირებს ცოტა ცუდი თვალით გვიყურებენ ხოლმე ხშირ შემთხვევაში და ვიტყვი იმას რომ ჩვენთან ვინც მოსულა ხო უნგვეშოთ არავინ არ გაგვიშვია იშვიათია ალბათ ადამიანი რომელიც გულდაწყვეტილი წასულა ტაძრიდან ხო ცდილობთ რომ რაღაცით ყველას დავეხმაროთ თუ მორალურად თუ რაღაცა პროდუქტით ხშირია ეს ყველაფერი და ათობით და ასობით ადამიანის სარგებლობს ამ ყველაფრით ხო ყველა თუ ცოტა ასე ვიფიქრებთ ესეთი ადამიანებიც თავისთავად აღარ იქნება ქვეყანაში და უფრო მეტად ღიმილიან ადამიანებს ნახავთ ქუჩაში დიახ ნო აი რა შეიძლება აი რა საშუალება არის იმისა მამაო რომ აი სიტყვაზე იმ ადამიანებს აი რომელთაც სიტყვაზე აი ხალხალწე ძალიან რაღაცა რთულად არიან ისე არიან ხო რომ აი თუ შეიძლება რომ აი ქედან უთხრათ ის რომ აი სიტყვაზე შენ აი ხვალინდელი დღე უფრო უკეთესი გელის ხო ანუ როგორ უნდა თვითონ ფსიქოლოგიურად როგორ უნდა მიიღოს ეს ყველაფერი რომ გაუთენდება ხვალინდელი დღე კარგი იმიტომ რომ აი თელი ჩემი რაცემა ყოველთვის ამაზე არის დაფუძნებული რომ მინდა რომ ვიღაცას ხვალინდელი დღე გაუთენო ლამაზი რაღაცნაირად ბევრს უთენდება სიტყვაზე ბევრი ადამიანი რაღაცა წვალობს და ისევ წუხს და ვერ გამოდის ამ მდგომარეობიდან და ვის ხელშია ეს ყველაფერი მამო ანუ თვითონ თავის ადამიანის ხელშია თუ აი როგორ დიახ რამე ესეთი ფორმულა სიტყვების რო არსებობდეს რომ ადამიანი ტელევიზიიდან დაარიგო და უცებ რაღაცა იმედი მიეცეს მე მგონი აღარ იქნებოდნენ ესეთი ადამიანები იმდენი ტელევიზია გვაქვს ჩვენ ქვეყანაში ხო აი ეს რატო გეუბნებია ეხლა ესე დაარიგო ადამიანი როცა მართლა გაჭირვებულია ხო მე ვთქვი წეღანაც ის რომ თუ ჩვენთან ვინმე მოდის
ხო? ეხლა ტელევიზიით ნანუგეშები ადამიანი ცოტა რაღაცა არ გონია რაღაც ხო ეხლა მე არ მინდა იმდენად შევეხო ამ თემას, მაგრამ აი ადამიანები მაგალითად ის ადამიანები, ვისაც ჩვენ ვყავართ, თქვენ ხართ სიტყვაზე, აი მხელა ის არის, ხო? შეიძლება გამოვიდეს და ხვალ გოჭის იმედად იყოს და ეგონოს რომ აი გოჭის წელი დგება და აი ამ შემთხვევაში გაუმართლებს და ასე შემდეგ რა. სიტყვაზე ვამბობ და აი ამ შემთხვევაში რა შეიძლება იმ ადამიანს ურჩიოთ, რომ იმიტომ რომ მაშინ რახანს ახალი წელი მოდის, ხო, აღარც დავამძიმებ, აღარც არაფერს იმას ვიზამ. აი უბრალოდ კითხავთ იმას, რომ ზოგი ბედობის ჯერა ზოგს, რომ აი სიტყვაზე აი ბედია ის შეხვდება კარგად და მე მთელი წელი კარგად იქნება. რატო? როცა შეიძლება რომ მე ვარ იქვე და ისე გავახარო რომ მთელი წელი და მთელი ცხოვრება გავხარო, ხო? აი ამ შემთხვევაში მამაო, ჩვენი პასიურობა და ჩვენი ამბავი კი, აი რა უნდა იყოს ამ შემთხვევაში უპირატეს, იმიტომ რომ გადის წლები და ადამიანები მაინც გოჭს ყიდულობენ, რომ აი სიტყვაზე ხა გოჭის წელი მოდის და გოჭს თუ კარგად შეხვდება, ის გოჭი დაულაგებს თუ რა ვიცი, რისი წელიც მოდის, იქ მაიმუნის იყო, იქ რაღაცა. აი ამ შემთხვევაში მამაო, ჩვენ რისი უნდა გვწამდეს და გვჯეროდეს? გოჭის იმედი მხოლოდ იმ შემთხვევაში უნდა გქონდეს, როდესაც ის სუფრაზია შემწვარ მდგომარეობაში. დანარჩენი რა გითხრა გიორგი? აი ყველაფერში ჩანს ჩვენი ურწმუნობა. თუნდაც ეს ჰოროსკოპები ისეთი თემაა, ხო? გოჭის ღორის წელი მოდის თუ გოჭის არ ვიცი, ხო და ადამიანები ახლა გაფაციცებით რაღაც გოჭს ყიდულობენ და რატო ვამბობ ურწმუნობას? ამაშიც კი ცუდად მორწმუნეები არიან ის ადამიანები, ვისაც ჰოროსკოპის სჯერა, ხო? თუნდაც ჩვენი ასტროლოგები მე მგონი ატყუებენ ამ ადამიანებს, რომ ეს გოჭის წელი და ხვალ უნდა შეხვდნენ ღამე გოჭით, იმიტომ რომ რეალურად იმ კალენდრით, რომელიც ჩინურია თუ არ ვცდები, დაახლოებით 1 თვის მერე იწყება ეს გოჭის წელი, თუ ღორის წელი. ხო, ანუ ეს ხვალ არ იწყება, ხო? ჩვენ მაშინ თუ ხვალ არ იწყება და 1 თვის მერე იწყება, ხვალ რატო აღნიშნავთ? არ მესმის ეს ლოგიკა, ხო? ამცდარია, ხო, რაღაც 1 თვით ადრე შეიძლება აღდგომავი დღესასწაულოთ, იმიტომ რომ მე ესე მინდა, ან სხვა დღესასწაული თუ კი კალენდარულად იწყება 1 თვეში, მოძრავია თუ არ ვცდები მაგათი ეს დღეები, რატო აღნიშნავენ ხვალ, რაც არ არის ხვალ. ხვალ იწყება გოჭის წელი. რატო ხდებიან გოჭით? ან შარშან რაღაცა სხვა რამით რატო შეხვდნენ ძაღლისი. ვითომ კარგად. ხო, და მიწეს ხომ ეს ბოლოს ყოველთვის აი ბედობასთან დაკავშირებით ასე ვთქვით, მომენტო ძალიან მოქმედებს ეს ადამიანებს და ის აი ძალიან ბევრი ადამიანი ეკლესიაშიც მეუბნებიან, რომ აი ბედობა დღეს რაღაცა და არა თუ არსებობს ესეთი მსგავსი რამ, ეკლესია სად აქვს აქ გადაკვეთა ბედობასთან და სად არის შეხება ამასთან დაკავშირებით, ამ თემასთან დაკავშირებით, რომ აი ბედობაზე აქვს გართულება თან ისეთი ძალიან და რაღაც აი თან ადამიანები მეწოდებიან ძალიან რამხრივ მამაო, რომ ანუ ვის იმედად დარჩნენ, რომ ესე იგი ჩვენი უყურადღებობიდან გამომდინარე ის ადამიანები რაღაცა ხავს ეკიდებიან და რაღაცას იმაშვებიან, რომ თავს აჯერებენ, რაღაცა იმიტომ ყველა მოატყვა, მთავრობამ მოატყვა, წინა მთავრობამ, ამ მთავრობამ, ყველა მთავრობამ საერთოდ და მომავალიც მოატყუებს ალბათ და ასე შემდეგ, ხო? პრობლემა არის აქ ხო ზღვარი არ არის, ხო და აი ამ შემთხვევაში მამო, აი ამ ადამიანებს აი რა შეიძლება რომ უთხრათ, რომ ანუ აი რაღაცნაირად გეხვეწები რა ამე უთხარი, გევიცი რომ გერიდება ძალიან და რაღაცა რა მერიდა უთხილდებით ვიცი, მაგრამ რაღაცა ბედთან დაკავშირებით ხო ეხლა ცოტა აი კიდევ ეხლა წეგან შევეხეთ ჰოროსკოპს, ეხლა ვეხებით ბედობას, ხო? აქაც რაღაცა ნაკლებად მორწმუნეები გაურკვევლად რაღაც, იმიტომ რომ ყოველთვის ვეძებთ რაღაც სახმართმოყვარეები ვართ, რაღაცა ესე გოჭის წელით რაღაცა უნდა გამოვტყუოთ. ხა გოჭი რა დროს გაგიხსნის ბედს ან საწავან რას გააკეთებს საინტერესო ხან ბედობას რაღაცას გააკეთებ და როგორ ხდება მე ამის გადაანგარიშება ყოველდღიურად კალენდარულად თუ რა მოგივა რაღაცა ეს ყველაფერი არის არასწორი განათლების ბრალი თან ამ დროს, როდესაც ხვალ მოსახლეობის ალბათ 80% რაღაცა სიმბოლურად ერთი პატარა გოჭის კალენდარი მაინც ექნება სახში გაკრული. ამ ქვეყნის 90% ამბობს, რომ მართლმადიდებელი ქრისტიანია. ხო, აი ესეთი ყველაფერი, ეს ყველაფერი იწვევს ზუსტად ამ გაჭირვებასაც, ხო, ესე იგი, ღმერთიც გვწამს, გოჭისაც გვჯერა, ბედისაც გვჯერა, ხვალ რა ვიცი კიდე რას დავიჯეროთ, ვიღაცა მკითხავების გვჯერა. და ეს არის ზუსტად ღალატი ღვთის რწმენის, ხო, უფალი ხო გავს, მარტო
ღმერთს ჭირდება დიდება და არა ჭირდება ღმერთს კი არ ჭირდება ჩვენ გჭირდება რომ ღმერთი ვადიდოთ და ჩვენ ყველაფერს განვადიდებთ ოღონდ რაღაცა ისეთ თან ყველა ეს სარგებელი არის ხორციელი არც ერთი არ არის სულიერი ხო ვინმე ზრუნავს რომ სული გადაირჩინოს და სულია მნიშვნელოვანი ადამიანი არა ყველაფერი მატერიალური არის თავარი ჩვენთვის და ამიტომაც ვართ ამ დღეში მაცხოვარი რას ბრძანებს ხო სახარებაში შენ ეძებდე სასუფეველს ცისას და ყოველივეს რაც შეიძინო შენ თავარი ეძებე რომ იფიქრე ის რომ გაქვს სული ამ სულს ჭირდება მოვლა პატრონობა და ხორცს ღმერთი მიხედავს და ჩვენ სული დავივიწყეთ და მარტო ხორცზე ვართ რა ჩავიცოთ რა ვჭამოთ მაგიდა როგორ გავაწყოთ და გოჭი როგორ მოვრთოთ სამწუხაროდ ახალწესა უნდა ქნან მამო აი მაინც აი ნანო ისე დღესასწაულები საერო დღესასწაულებზე რა უნდა ქნან ადამიანებმა იმიტომ რომ ძალიან ფაქტია რომ რელიგიურთან ერთადაც საეროებიც ისე ჭარბობს ჩვენთან რაღაცა ტრადიციული ქვეყანა რახანც ვართ ანუ აი საერო დღესასწაულებიც ისე იმაშვება და აი ზღვარი და ზომა რო დავიცვათ ამ შემთხვევაში რო არ გადაგვიცდეს იმიტომ რომ ჩვენ ხა აი ზოგიერთი მაგალითად ხვალ იწყებს მას და შეიძლება შობა საერთოდ სახლში კი არა სადიპოვონ კაცმა არის ის ნასვამი სადღაც წავიდეს და 10 დღის მერე მოვიდეს სახლში სიტყვაზე. აი ამ შემთხვევაში მამაო როგორ უნდა დაიცვათ, იმიტომ რომ ჩვენ არ ვიცით საქართველოში ხო ზღვარი არის, თან ძალიან კარგები ვართ, თან ძალიან ცუდები ვართ ყველაფერში რა. ხო, ეხლა მისი უწმინდესობაც ხშირად ყოველ წელს ულოცავს ერთ ახალ წელს რა პრობლემა მისი აღნიშვნა. ზომიერება ყველა ადამიანს მოგვეთხოვება რა მნიშვნელობა აქვს ახალი წელი იქნება თუ სხვა რომელიმე დღესასწაული. და ეს მათ თავისთავად ვიმყოფებით შობამდე მარხვის პერიოდში და მეტად უფრო ფრთხილები უნდა ვიყოთ და უნდა ვცდილობდეთ რომ თავარი ხვალინდელი დღე კი არის შობის დღესასწაულია და ეს განწყობა ხვალინდელმა არ გადაფაროს შობის დღესასწაული ხო ჩვენ ქრისტეს შობას ველოდებით ქრისტეს შობას აღნიშნავთ ამით დაიწყო კაცობრიობის გამოხსნა და ხო რას აღნიშნავთ კალენდარი ერთი ციფრით შეიცვლება მხოლოდ აი რა იცვლება სხვა ხვალინდელი დღიდან მომავლის იმედი მამაო როგორ უნდა დავიწყო იმიტომ რომ რაღაცნაირად აი მაინც ადამიანი როგორ არის იცით ხვალინდელ დღეს ელოდება რომ აი სულ ყოველთვის აი ძალიან ხშირად ყოფილა ეხლა მე არ ვიცი არასდროს არ მიყვარს ხოლმე ის რაღაც საჯაროდ ვილაპარაკო ან ჩემზე ან საერთოდ ვინმე ჩემიანზე რაღაცა მაგრამ ძალიან ხშირად ყო ერთიანად ვლაპარაკობ რომ აი ხშირად ყოფილა რომ აი მართლა ყველაფერი გადამიტანია რაც კი შეიძლება რომ ადამიანმა გადაიტანოს მაგრამ აი რაღაცა ხვალინდელი გათენების ჯერა ხვალ ვიცი რომ აი რომ გამითენდა და რაღაცა ღმერთმა გამაღვიძა დილას ხო ვიცი რომ შევძლებ ვიცი რომ გადავიტან იმიტომ რომ აი მართლა აი ძალიან ბევრი წლის წინ აი მაგალითად გავიღვიძე ისე რომ მართლა ისე გავიღვიძე რომ მეთქი აი რა ხდება თქო მაგრამ იმის მერე ისე შემობრუნდა ყველაფერი რომ 10 ჯერ უფრო ვარ ანუ საზღვარგარეთში ჩავრნილიყავ შეიძლება რაღაცა სასწაული დამართნოდა ხო ამ შემთხვევაში აი მას როგორ უნდა გავიხსნით იმიტომ რომ დღეს უამრავი ადამიანი მე ხა რასაც ვამბობ ხო უამრავი ადამიანი არის ამ პრობლემის ქვეშ აი გაიღვიძებს და შეიძლება დილას გაიღვიძო და აღარაფერი აღარ გაგაჩნდეს ხო პირველ რიგში мотиваცია დაკარგული ადამიანებში სამწუხაროდ აი მოდიან და ამბობენ რომ ჩემი შვილი სვავს იმიტომ რომ სამსახური არ აქვს რომ სვავს იმიტომ არ აქვს იმას სამსახური პირიქით არის მაგრამ შეიძლება შემთხვევაში ხო აი თავს ვიმართლეთ ამ ყველაფრით რომ იმიტომ სვავ რომ სამსახური არ მაგ და შენ როცა ნასვამი ხარ იქნება იცი რომ იმ დროს ჩნდება ზუსტად იმ სამსახური და შენ არ გცალია სამსახურის აძებნელად და გძინავს ხო სახში ეს ხო სამწუხაროა ხო ანუ პირიქით უყურებთ ერთია რომ არ გვაქვს და მეორეა რომ мотиваციას აი არ ვცდილობთ რომ мотиваციას ძალიან ბევრს ატყუებენ მამო ხახს მოდით აი თქვათ კიდევაც ეხლა мотиваცია ესე ვერ გამიჩნდება ეხლა 10 კაც რო ვიცნობ და 9 რო მოდის და მატყუებს ხო ესე ვერ გამიჩნდება აი შემთხვევაში ჩვენ სად უნდა ვიპოვოთ ის სიმართლე мотиваცია ის არის ხო ის ბავშვი 14 წლის რო დააჯილდოვეს სვანეთში რამოდენიმე ანაზე რო საუბრობს და ტურისტებს ემსახურება ვინ მისცა იმ ბავშვს мотиваცია ხო გააკეთა ხო არიან ისეთი ადამიანები რომელსაც შეზღუდული აქვს შესაძლებლობა და ყველაფერს აკეთებენ ძალიან ბევრ შრომობენ, სწავლობენ. ხო არიან ესეთი ადამიანები? აი ასეთი ადამიანებისგან მაინც უნდა ნახონ ამ ადამიანებმა რაღაცა მაგალითი რომ იმან თუ შეძლო მე რა დამემართო ორი ხელი მაქვს, ორი ფეხი მაქვს, ყველაფერი შემიძლია. რატომ უნდა გატყდე ახალგაზრდა ადამიანი? ხო? აი რო არ გატყდე მამაი მაგალითად აი რისთვის მიგიმართავთ როცა თქვენ გაქვთ პირადად აი რაღაცა მე ვიცი რომ აი მეტი რომ გამიღვიძია მაგალითად
ვიცი რომ აი ღმერთი არ გამწირავს და ვიცი რომ ძალიან ბევრ ამის გავაკეთებ და მართლა კეთდება ხოლმე ეს ყველაფერი. საკუთარ თავთან ესეთი სუსტი ადამიანი საკუთარ თავთან არ უნდა დარჩეთ დიდხანს. აი რა უნდა ვქნა ეს სიტყვაზე არ დავჭი. მინიმუმ გახვიდე. არც ხვას არ ჭირდება მამო ესეთი ადამიანი. გაიარო მაინც უნდა, იმიტომ რომ შენ სახში ერთ ოთახში გამოიკეტე და ეს ფიქრებმა აგიყოლია. დიახ. უამრავი სუიციდზე ფიქრობს, უამრავი აკეთებს კიდეც, ხო ამ ყველაფერს. ეს მარტოობა, საკუთარ თავი გელაპარაკება, ის შენი საკუთარი თავის გაჭიროებულია შენზე მეტად, ხო? ანუ ღმერთს აი სახარებისეული აზროვნება რას ნიშნავს, ხო? ყველაფერი გიტივტივდება, როგორ თქვა, ასე სახარებიდან რაღაცა მუხლები არ არსებობს ბიბლიიდან, რამე არ გაგახსენეს კონკრეტულ შემთხვევასთან დაკავშირებული, რომ აი ეგ მოხდა, დაახლოებით ისეთი რამ მოხდარია და წმინდა წერილში ეს ყველაფერი წერია და შენ რომ არ წაგიკითხავს არაფერი წმინდა წერილიდან, საიდან ცხოვრების წიგნი ქმნია, ხო? წმინდა წერილს, ხო? იქიდან ისწავლო ცხოვრება. ხო და არ გელაპარაკება ამ გაგებით ღმერთი, ანუ ღმერთი რაღაცა ისე კი არ გამოჩნდება ლაპარაკს კი არ დაგიწყებს ახლა ადამიანებით, ხო? ეს არის ღვთისმსაუბარი შენთან, რომ შენ მეტნაკლებად წაკითხული გაქვს ახარება, იცი რა წერია წმინდა წერილში და იქიდან გახსენდება რაღაც მნიშვნელოვანი ეპიზოდები, მომენტები, თუნდაც ლოცვა უამრავი წერია, ხო? წმინდა წერილში და ეს გაძლიერებს და როცა ეს ბაზა არ გაქვს, ზიხარ და საკუთარი თავი გელაპარაკება, რომელიც ჩვენზე გაჭირებულია. და სულ ყოველდღე რაღაცნაირად გთრგუნავს და მიდიხარ ძალიან ცუდ შედეგამდე. და აღარავის იმედი აღარ გაქვს მე. სამწუხაროდ და ეს ყველაფერი ასე ცუდად გრძელდება წლები. აი ეს თანადგომას მამო ეხა აღარავის იმედი არ აქვს რომ გამოჩნდეს იმედი დარწმუნებული ვარ ადამიანი აუცილებლად წამოიკიდება იმ ბოლო ხავსაც ხო აი ეს გვერდში თანადგომა რო არის და აი თქვენ რო ახსენეთ ეხა რო აი 90% მართლმადიდებელი რაღაცა მაგრამ ამ დროს პრობლემა რო გაქვს და მარტო რო ხარ შენ პრობლემასთან ერთად ღმერთთან ერთად რა თქმა უნდა საქართველოს ეკლესიაში დაახლოებით 2000 მოძღვარია თუ მეგობარი ვერ ნახე მიდი მოძღვარი ნახე და გაესაუბრე საკუთარ თავთან არ უნდა დარჩი არ ყავს დამრიგებელი და ვინგიშველის ხო და ანუ აი აქამდე მოსვლა კი მაგრამ ეხლა ეგეც ძნელი არის ძალიან ხო და მოძღვართან მისვლა რატო არის ძნელი ხო ნუ ეხლა შეიძლება ისეთ ფსიქოლოგიურ ზეწოლის ქვეშ იყოს ეხლა შინაგანიდან გამომდინარე რომ შეიძლება ვერ შეძლოს ხო ადამიანმა მაგრამ ანუ ხო არის რომ სიტყვა შეიძლება ანუ არის იმ მოძღვარდეს რაღაცა უნდა მიგიყვანოს ხო იქამდე ხო არის რაღაც გზები ხო და აი შემთხვევაში მაშინ დაგისვამთ კითხოს იმიტომ რომ ეხლა ყველა მოძღვარმა შეიძლება ისე ვერ გიშველოს როგორც შენ გჭირდება ხო სიტყვაზე ეხლა ანუ როცა უპირატესობას ანიჭებ რაღაც მატერიალურს ან რაღაცა გუნავს ისეთი ხო რომ მიხვალ იქ ის არ არის რა ბანკი არ არის და არავინ არ გამოგიშვებს ისე ხო ხდებით მამო რას გეუნებით ანუ აი ამ შემთხვევაში მამო თქვენთან რომ მოდიან ესეთი დაზარალებულნი აი პირველი რა შეიძლება რომ თქვენ უთხრათ აი სიტყვაზე მაგას სხვა რეუნები სიტყვაზე ანუ გამოდი და ისეინე თუ აი რას ეუნებით ამ შემთხვევაში ეგ მაინტერესებს ძალიან ერთი და იგივე სიტყვა შეიძლება გაჭრას რამოდენიმე ადამიანს საერთოდ ვერ გაჭრას სხვა ადამიანებს, ხო? რამდენად მიმღებია ის ადამიანი ამ ყველაფერს, რამდენად უნდა რომ დაგიჭეროს. ზოგ ადამიანს უნდა რომ თავი დაუქნიო ყველაფერზე მართალი ხარ და ანუ საკუთარი თავი რო გაამართლოს, მაგიტომ ჭირდება და როგორც კი მის საწინააღმდეგოს ეთქვი რომ ესე კი არა, ესია. თუ აღარ მოსწონს, იმიტომ რომ ვერ გამიგო. ამ დროს რომ ძალიან კარგად გავიგე და ურჩიე არ უნდა და იმ ყველაფრის გაგება უბრალოდ ვინმე დამთანხმებელი ჭირდებოდა საქმეში რომ კი ბატონო ცუც ვაკეთებ მაგრამ თუ დამეთანხმა ესე იგი ძალიანაც კარგი უნდა გავაკეთო ესე ძამაო წეგან ახსენეთ თქვენ რომ ჩვენს წინააღმდეგაც რაღაც პროპაგანდა არისო და სულ ცუდად და ეხლა ძალიან რთულია ისო ტელევიზორს უსმეს და ეხლა რაღაცა საშინელ არხებს უყურებს და სიტყვაზე იქ მიდის სულ მუდამ იმაზე საუბარი რომ სიტყვაზე მოძღვარი ცუდი ეკლესიაში არ წახვიდა და ასე შემდეგ და შემდეგ ამის მერე შემდეგ მოვიდეს თქვენთან ხო აი რა შეიძლება რომ უთხრათ აი ამის დასტურად თუ შეიძლება ასე ითქვას რა ყველაზე ძიმე ცოდვებში ჩავარდნილიც რომ იყოს მოძღვარი ხო ქრისტე როგორ არიგებს იქ ადამიანებს სახარებაში რომ რასაც გეტყვიან დაუჯერე მაგრამ მათსავით არ მოიქცე თუ დამინახე მე რომ ცუდად ვიქცევი ჩემსავით არ მოიქცე მაგრამ ერთი ადამიანი მოვიდეს და თქვას რომ მე შენ არასწორად დამარიგე და შენ სხვა რაღაცა მითხარი და სხვა რამე გავაკეთე ხო ვერც ერთი ადამიანი ვერ იქნება ისეთ რომ განზრახ ვინმე ცუდი დარიგება მისცე ადამიანმა ხო ეს არის მაგაზე პასუხი ეს მოკლედ და კონკრეტული პასუხები გაქვთ, მაგრამ რაღაც ისე ჩანსოს ვერ საუბრობ ხოლმე და კიდე იქნებ რამე დაგვარეკოთ, აი 2019 წლისათვის ის დარდი, რაც გვაქვს ჩვენ და იმ ადამიანებს ყველას რა, ეხლა მე რაღაც ისე გამოვედი, არა და მე ყველაზე უდარდელი ვარ, მე მგონი ის კი არსებობს საქართველოში, მაგრამ აი თუ შეიძლება მამო ამასთან დაკავშირებით ვთქვათ, რომ
2019 წელს თუ უნდა გადაყვეს თუ არა ეს დარდი, იმიტომ რომ ადამიანების ძირითადად კლავსის და ისე აი მეცოდება ქართველი ადამიანი, იმიტომ რომ ყველასაგან მოტყუებული და იმედ გაცურვებული ამ დარდით მოსიარულე უკვე სახეებზე და აი რომ შევხედავ ხოლმე ყველას ვცნო სახეზე რომ უყურებ ხოლმე აი რა ვიცი ისე დადიან ხოლმე და აი როგორ შეიძლება რომ ეს სახეები ცოტა ღიმილით შეივსოს გეხვეწები რა აი ვიცი რომ ძალიან გიჭირს არის აი რა გითხრა ეგეც აღარ ვიცი ხო ხტები და გეხვეწები ცოტა ის მომენტი რა რომ ჯადოსნური ჯოხი უნდა მომეტანა და რაღაც სასწაული უნდა ვთქვა რაც არ უნდა ვთქვა ყველა წელი დაახლოებით ხო გავს ერთმანეთს რამე განსაკუთრებული გახსენდება წინა წელს ან იმის წინა წელს როგორ ავავსეთ ადამიანი ტყუილი მოლოდინით რომ აი ეს წელი იქნება და ყველანაირად შეუდექი ხო არის კონკრეტული გამოსავლები რომ მივიდეს ადამიანი განძრი ხელი და გეშველება ხო რაღაცა უფრო მეტი უნდა მოინდომოს ადამიანმა თორე ხო ტელევიზიით რამე სასწაულ მოქმედი სიტყვები ვთქვა რომ აი ხვალიდან ყველაფერი კარგად იქნება ეს რაღაცა არ მჯერა ამ სიტყვის მე თვითონ ვუყურებდი ტელევიზორში და ვინმე ესე მაგიგებდეს რომ ეს წელი იქნება საუკეთესო და რაღაცა მე თვითონ გამიჩნდებოდა პროტესტი რანაირად იქნება თუ მე არ გამინძერი არ განზრევაზე იმედად კი არ არის, მაგრამ აქ რაც არ უნდა გაინძრე საქართველოს ისეთი არის, რომ ეხლა ჩვენ ისეთი ადამიანები გვიყურებენ, რომ რაც არ უნდა გაინძრე შენი არფასტები. ეს ერთი, მაგრამ ჩვენ როგორ შევებუოთ იმას, როცა არფასტები. მოდი აი მაშინ ესე დავსვავ კითხავს, მე არ ვიცი, ყველანი რაღაც გვალკითხვებს ვსვავ, მაგრამ ვერ მოგიდეკით მაინც არა. აი თუ შეიძლება აი როგორ იქნები დაფასებული ან აი როცა არფასდება ადამიანი როგორ უნდა მიიღოს ეს ყველაფერი იმიტომ რომ ძირითადად ის მოწყენა მე რაზეც საუბრობ ხო არის იმიდან რომ ვიღაცის არ დაფასებიდან არასოდეს დედა რო დედაა იმას არ უფასდება შვილისაგან იმიტომ რომ დღეს ესეთი პერიოდია რა და ადრე არ იყო იქ მე რასაც ახსენებთ ხო მაშინ შემაიც რომ კვდებოდი ვიღაცისათვის ფასდებოდი და დღეს რომ მოკვდები შეიძლება შენ სასაფლაოზე სამჯერ ისე გადაღებულ მისთვისაც მოკვდი ისე იმან არ მოგაკითხოს აი ამ შემთხვევაში აი ამას იმიტომ რომ აი სტიმულია თქვენ რასაც ამბობთ რომ გამქრალიაო ეგ სტიმული არის ზუსტად გამქრალი რომ ვიღაცისათვის რომ იწვალო და მოკვდე ვიღაცისათვის გამოიხედები და არ დაფასდები იცი და აღარ დგები რა მის გამო არ წუხდები ანუ მე გეუბნებით რომ რატო უნდა იწვალო ვიღაცისათვის და სად შეიძლება დაგიფასდეს იმიტომ რომ ჩვენ ვიცით რომ მე მაგალითად რომ ვიღაცისათვის იწვალებ ვიცი რომ ღმერთი აუცილებლად დამიფასებს და ეს უფრო მიხარია ვიდრე ის ვიღაცა რომ დამიფასებს აი ამ შემთხვევაში მამაო ჩვენ რა უნდა ვქნათ ის ადამიანები აი მაგიტომ არის გულნათკელი თორე რომ ფასდებოდეს ზოგი ადამიანი არის რომ იმის გამო მთელი ცხოვრება რაღაცა მიწაზე იხოხებს ხვის გამო არ უფასდება და მოწყენილია რა უბრალოდ ძალიან ორი ადამიანი არის რომ ელოდება ზარცრომ დაურეკავენ და ხვალ სამსახურს შესთავაზებენ ხო გიგნახავს ასეთი ადამიანი რომ ველოდები და ეხლა ვიღაცა მოდის რაღაცა მთავრობაში და მე დამიძახებს და აი ველოდები ეხლა ის დაენიშნება და დამიძახებენ და გადისწლები ამ ყველაფერში ხო? რა მოხდა 90-იან წლებში ის მეცნიერები გამოვიდნენ ზოგი ტორწყით და პატარა ზოგი ხო? გაჭირვება რა გააკეთებინა ადამიანს სხვა ძალა შეძინა და ისეთი რაღაცა გააკეთებინა, რასაც ცხოვრებაში არ გააკეთებდა ხო? და ის ადამიანები სულ არ ფიქრობდნენ ვინმე დამიფასებს თუ არ დამიფასებს თვითგადარჩენაზე ზრუნავდნენ ხო? გაჭირვება ადამიანს რამდენ ძალას აძლევს და რამდენ გზას ანახებს რომ თუნდაც შეიძლება რაღაცა გამოაცხო და გაყიდო და ორი კაპიკი ქონდეს და ორი ლუკმა შეჭამო ადამიანმა ხო და როდესაც ახლა ჩვენ ხო დაფასების გამო შენ დაფასების გამო მუშაობ აქ დამსახურობ ან მე იმიტომ ვარ მღვდელი რომ დამაფასეთ მღვდელიო არ ასე არ არის ხო ასე მე ჩემი საქმე მე უნდა გავაკეთო რა სხვის იმედად სანამ ვიქნები არ გამო იმ ადამიანის კეთილნება უნდა დაგეხმარება უნდა არ დაგეხმარება ხო მე თუ შენ წაგართმევ რამეს კი ბატონო მაშინ იქნები ცუდი მაგრამ მე თუ არ მოგცემ რაღაცას რატომ ვარ ცუდი ჩემი ნება არ არის მოგცემ თუ არ მოგცემ დიახ მაგრამ არ უბრალოდ მამაო რაზე ვამბობ იცით რომ აი სტიმული და ის თქვენ რასაც ამბობთ რომ აი სიტყვაზე სახში დაჯდა და აღარ გამოდის გაუქრო მეორე ადამიანმა აი ხანახან არის რომ დილას გაიღვიძებ და ვიღაცა კარგად შეხვდა და გახარებული დადიხარ ხო ხდებით ანუ სტიმული გინათ რომ ვიღაცა დაფასება კენი რა უნდა დაგიფასონ ხა ჩვენ კი არა ის ვერ დააფასეს აქვია დავით აღმაშენებელი სიტყვაზე ვამბობ ხო ანუ აი ამ შემთხვევაში ვამბობ მიხვდით ან სტიმული გინდა რომ ახლა ცოტა მათემატიკურად ის ვარ რამოდენ 3 მილიონი ვარ 3 მილიონ 700.000 ხო ბოლო მონაცემები ამ ქვეყანაში რამოდენიმე მილიარდი მიდის სიგარეტში აზარტულ თამაშებში სასმელში ეს რამოდენიმე 4-5 მილიარდი რამდენ ქარხანასთან რომელიც დაწესებულებას შექმნიდა რომელთაც 10,000-ობით ადამიანი დასაქმდებოდა. მოდი ესე შევხედოთ. რატომ ვარ გაჭირვებული? თუნდაც 60 წელიწადში
20 წელიწადში რამდენი მილიარდი არის ასე გადაყრილი სიგარეტში, ნარკოტიკში თუნდაც. მილიარდები ხო იყრება. და დავთვალოთ, აბა რამდენი მილიარდი გამოვა ეს ყველაფერი. და მე ამის შემდეგ ჩვენ გვაქვს ამის უფლება ვთქვათ, რომ ჩვენ გვიჭირს, თუ გიჭირს ამ 20 წელიწადში თუნდაც 100 მილიარდი რატო გადაყარეს სისულელეში. ქვეყანამ რა ადამიანებმა ჩვენ, ხო? აზარტული თამაშები, რამდენმა ადამიანმა წააგო და რამდენი ვალები დაიდეს და ოჯახები დაკარგეს და ეს ვალები 1000-ები, 10,000-ებად ექცათ, ვინ აძალებდა ამ ადამიანებს? დღეს თუ ის ადამიანი გაიღვიძებს და სოლიდაშვილი აღარ ყავს ირგვლივ 1000-ობით ვალი აქვს და ვერაფერს არ აკეთებს. როგორ ვანუგეშო ის ადამიანი, რა გაუკეთო? ვალს მე ვერ გადაუხდი, ცოლშვილს ვერ დაუბრუნებს, ანამ პრობლემას ვერ გამოასწორებს და თავისთავად მიიყვანა ოფსკრულამდე ესეთმა ადამიანმა, ხო? თუ არ ადგა და თქვა რომ ესე არ შეიძლება და ხვალ კიდე თამაშის იმედი რო აქვს იმ ადამიანს, რომ ხვალ კიდე ითამაშებს, აი ხვალ მოიგებს, იმ ადამიანის შოლა ძალიან რთულია. მაგრამ არ ვამბობ რომ შეუძლებელი, ძალიან ბევრი ადამიანისთვის დახმარება აღმოგვიჩენია და კარგად არიან ეს ადამიანები. მაგრამ ჩიხი შენთან არ უნდა შეიყვანო, შენი თავი, ხო? ჩიხი, კი დავიწყეთ საუბარი რომ ჩიხი არ არსებობს, მაგრამ შენ თუ მიბრუნდი კუთხისკენ, ხო, სადაც ჩიხი მთავრდება. ვეღარ გამოიხედა უკან და გეგონება რომ იქ დამთავრდა ყველაფერი. და ეს არის ზუსტად ჩვენი პრობლემის სათავე, რომ კარგად დავთვალოთ, აბა რამდენი ფული გვაქვს, თუ მატერიალურზე საუბრობ, წაგებული, გადაყრილი ამ ყველაფერში და ვის უჭირს, რომ ანუ ახალგაზრდობის რა კატეგორიას უჭირს, ხო? ვინც დილიდან საღამომდე ფიქრობს გართობაზე, თამაშზე, ხო? ამ ყველაფერში გავიდა წლები, განათლება ვერ მიიღო და დარჩა ისე და ეძებს აი სამსახურს. როგორ იშოვეს ეგეთი ადამიანი სამსახურს? დიახ. მამაო არ შემიძლია რომ არ შევეხო იმ ადამიანებს, ვინც ჩვენს გამო ძალიან ბევრს წვალობენ იმისათვის, რომ მე არ ვიცი საქართველოში მე მგონი არც ერთ სახელმწიფო მოხელეს არ გაუკეთებია იმდენი, რაც უცხოეთში მყოფმა ქართველებმა გაუკეთეს, აი მართლა ჩემთვის უღირსეულესი ადამიანები და აქეთ თუ შეიძლება ბევრი ადამიანი მამაო გულდაწყვეტილი არის, იმიტომ რომ შეიძლება მათ უნდათ რომ სიტყვაზე ხვალ იყვნენ თავის შვილთან ერთად, მაგრამ ამ დროს შეიძლება ვიღაცას სამსახურში იყვნენ სადღაც რომელიღაცა ქვეყანაში და სხვა ზეიმობდეს მის ოჯახთან ერთად თვითონ ვერ ზეიმობს. ეს ადამიანები არიან გმირები, იმიტომ რომ თავისი ოჯახის გამო გააკეთეს აბსოლუტურად ყველაფერი, ყველაზე საყვარელი დატოვეს და შორიდან მათ არჩენენ სიტყვაზე და მათ გამო სადღაც არიან, ხო? ამ შემთხვევაში მამაო, როგორც და სახელმწიფოში რამდენი გააკეთეს კიდე სახელმწიფოსთვის, რომ ამათგან მიტოვებულ ადამიანებს ესე ულიან, ნუ ეს კიდე ცალკე საკითხია, ხო, აღარ შევალ ამ იმაში, ხო? ღრმა თემა არის ძალიან და დიდი და ამ შემთხვევაში მამაო, ჩვენ როგორ შეიძლება რომ მათ მოვექცეთ და მათი მე აი ფიზიკურად არც გამიგია მათი ამაგის დაფასება როგორ შეიძლება რა, მაგრამ აი ამ შემთხვევაში როგორ შეიძლება რომ აი მათ მიმართოთ რა შეიძლება უთხრათ თქვენ როგორც ეკლესიის წარმომადგენელმა და აი იმიტომ რომ ბევრი ალბათ საღამოს ძალიან ბევრი ზოგი სკაიპი ჩაერთვება ხვალ ზოგი რაღაცი და ზოგი რაღაცას ელოდება ნუ გეშ და მე ამ გადაცემას აუცილებლად ვანახებ თქვენ თუ რაღაცნაირად ვანუგეშოთ თუ შეიძლება იმიტომ რომ ზოგს გონია ალბათ აი მე ვიცი რომ აქ რომ მუშაობენ მათაც გონიათ რომ მათი შრომა არ ფასდება და ეხა მით უმეტეს იქ ვინც არის რომ გონია ალბათ რომ მე ამდენ წვალობ და ბოროტიც გაჯერებს რა ის სიტყვაზე შენი შრომა არ ფასდება იმიტომ რომ შეიძლება ვიღაცა სადღაც პლან გავს ან რაღაცა ხდება რა ვიცი 1000 რამ აი თუნდაც ავიღოთ ქართველი გმირები, ვინც იყვნენ საუკუნეების წინ, რომ იბრძოდნენ საქართველოსთვის ისგორის ბრძოლა. ავიღოთ, ხო ის ადამიანები რისთვის იბრძოდნენ? არ მგონია რომ დღეს რომ საქართველო ესეთი საქართველოსთვის იბრძოდნენ, ხო? რა თქმა უნდა. გული გაუტყდებოდათ იმ ადამიანებს, რომ გამოიხედონ რამოდენიმე საუკუნით აქეთ, როგორია დღეს მათი ცრემლით და მათი სისხლით მორწყული საქართველო, ხო? დაახლოებით იგივეს ვიტყვი ემიგრანტებს, ისინი არიან ძალიან დიდი გმირები, მაგრამ სამწუხაროდ როგორც იქ აღნიშნეთ, როგორ საქართველოსთვისაც ისინი ბრძოლობდნენ და ისეთ საქართველო არ დადგა, ზუსტად იგივეს ვიტყვი ამ ემიგრანტებზე, რომ რაც უნდათ იმათ, ის შედეგი ვერავის ვერ დაუდგა. წლებია იბრძვიან, წლებია წვალობენ, 24 საათი იქ რო გძინავს, მაშინაც მუშაობ, ტვინი ხო, შვილზე, ოჯახზე, სამსახურზე ეს არის 24 საათიანი მონობა.
24 საათიანი მონობა ადამიანების, რომლებიც არიან საზღვარგარეთ და რომ ჩამოსულა ადამიანი, მახსოვს ერთი ცრემლიანი ქალბატონი თუ არ ვცდები ესპანეთიდან, ცრემლიანი მოვიდა, რომ ერთ კვირაში ოჯახმა თხოვა, რომ აღარ მიდიხარ? იქ საიდანაც ჩამოხვედი, წლების განმავლობაში იქ ყოფი ადამიანი, ხო? ის ადამიანები დღეღამეში რამდენს ტირიან, რამდენს წვალობენ, რომ აქ რაღაცა გაკეთდეს, მაგრამ სამწუხაროდ ეს ყველაფერი არ კეთდება უმეტეს შემთხვევაში. დიახ და აი თუ შეიძლება მამაო ჩვენგან დაუფასებლობისგან გამომდინარე, როგორ შეიძლება რომ ჩვენ დავაფასოთ არა მარტო უცხოეთში მყოფნი, აი ნებისმიერი ის ადამიანი, ვინც ჩვენს გამო თუნდაც აი დღეს უბრალოდ ძალიან გული მწყდება იმაზე, რომ აი დასაფასებელი ისეთი მინიმალური და რაღაცა ადამიანური ჩვევები გახდა საგმირონი, რომ მერიდება კიდევაც. აი შეიძლება მოხუც რომ დაუთმო ადგილი, აი ეს ხო ადამიანური ელემენტარულია, რომ შემოც მექანიკურად ტვინი მუშავდება და უნდა ადგე, ხო? ანუ რაღაცა ვინმეს რომ მიესალმო, წამოდგე რაღაც, აი ამაზე შეიძლება გმირად შეგრაცხონ. იმდენად იშვიათი გახდა რაღაც ესეთ საქციელები, ხო? აი ამ შემთხვევაში მამო, ანუ არ ფასდება, ხო? არაფერი და აი ამ შემთხვევაში ჩვენ როგორ უნდა დავაფასოთ ის ყველაფერი, იმიტომ რომ ძირითადი პრობლემა არის მაინც დაუნახაობა. და აი ეს ყველაფერი არის ჩვენ თავს არის და აი 2019 წელს რომ გადავალთ როგორ უნდა ვიყოთ იმის დამნახული თუნდაც მე ძალიან ყველაზე დიდი გულისტკენა ჩემი რაც არის ისო დღეს სასულიერო პირები რასაკეთებთ მე რო ვიცი და აი ამ ყველაფერს რო ვერ ხედავენ აი ეს როგორ დავინახოთ მამაო ჩვენ განამარტო სასულიერო პირი კი არა ეს სასულიერო პირსაც თქვენ დღესაც თქვენსაც ვერ ხედავ ხვალ არავინ არ მეყოლება და დედა ჩემისას ვერ დავინახავ ანუ ეს იწყება შორიდან ჯერ სხვას ვერ ხედავ, მე უფრო ახლოს მოდივარ, ახლოს და ბოლოს ოჯახის წევრში არის უკვე დაუნახაობა და ოჯახის წევრს ვეღარ ხედავს ადამიანი. ამ შემთხვევაში მამო, აი ამ სენს როგორ გავექცეთ? ჩვენ რომ დავინახოთ ერთმანეთი და გავახაროთ ამით. 3 წუთი დაეწერა ბოლო და მე ხმას აღარ ამომაღებინო, გეხვეწები რა ილაპარაკეთ. ხო, აი 3 წუთი. რაღაცა რწმენაზე სასაუბროთ მოვედი და იმდენ ჯერ ვახსენეთ რომ 2019-ში რაღაცა უნდა შევიცვალოს 2000. ეს მოლოდინი, ეს იმედი რაღაცა ეს გაგრძელდეს შეიძლება 2 კვირა ახალი წლიდან. მე ისევ ის ჩვეულებრივი რეჟიმი ჩაერთვება ადამიანებისთვის და ჩვეულებრივად დაელოდება უკვე აი 2020-დან შეიცვლება რაღაცა. მე 2021-დან და ასე არაფერი არ შეიცვლება თუ ჩვენ თვითონ რაღაცა ჩვენ თავში არ შევცვალეთ. სხვა ადამიანები არავინ არ მოვა და არ გვეტყვის რომ წამოეხლა მე უნდა შეგცვალო, შენზე ვფიქრობდი ახლა დღე და ღამე რომ შენ კარგად იყო. არავინ არ გქონდეს. შეიძლება ვიღაცა მოვიდეს და გააკეთოს, მაგრამ არ გქონდეს ასეთი იმედი, იმიტომ რომ ჩვენი საქმე, ჩვენი გასაკეთებელია, ჩვენს მაგალითად არავინ არ გააკეთებს. იმიგრანტებზე ვისაუბრეთ და ის ადამიანები ისევ მინდა აღვნიშნო, არიან ძალიან დიდი გმირები, მაგრამ ეს გმირობა მათი არ ფასდება ამ ქვეყანაზე და რა იმედი უნდა ქონდეთ იმ ადამიანებს აი 2019 წლის ხო რომ აი ამ წელს ვიმუშავებთ კიდე და იმ ადამიანებს ყველაზე მთავარი საზრუნავი რომ ჩამოვიდნენ საქართველოში, მაგრამ აქედან არანაირ პირობებს არ ქმნიან ეს ადამიანები, ვისაც ისინი უგზავნიან, რომ ეს ადამიანები ჩამოვიდნენ. წეღან რაც აღნიშნე, ხო, ელოდებიან რომ კიდე წავიდეს. და ეს ხო უმეტესობა წასული ხო ქალბატონია. კაცები ხო ნაკლებად მიდიან. ეს არის საშინელება, ხო? კაცი რჩება საქართველოში და ქალი მიდის სამუშაოდ უცხოეთში საზღვარგარეთ. კიდევ იმას ვიტყვი, რომ ამისთვის არ იბრძოდნენ ჩვენი წინაპრები. ეს არის, არ ვიცი, როგორი ცუდი ფაქტი, რომ კაცი აქ რჩება და ქალი მიდის სამუშაოდ 1000-ობით კილომეტრით იქით, რომ არჩინოს ეს კაცი და შვილები კიდევ. ღმერთმა ძალა მისცეს ყველა ემიგრანტს, ღმერთმა მშვიდობა მისცეს და ღმერთმა ინებოს, რომ ეს ადამიანები რაზეც ფიქრობენ, რაზეც ოცნებობენ, ის როგორ საქართველოსაც ოცნებობენ. მალე ჩამოსულიყვნენ და ისეთ საქართველოში ეცხოვრო. დაულოცავ ყველას მიულოცავ. შობა ახალი წლის დღესასწაულს. ღვთის იმედი არ მოგიშალოთ ღმერთმა, უნდა ქონდეს აუცილებლად ღვთის იმედი, არანაირი გოჭი არ გვიშველის, არანაირი ბედობა არ გვიშველის, თუ არ გვექნება პირველ რიგში ღვთის იმედი და საკუთარი სიჯანსაღი, საკუთარი ძალის იმედი. ღმერთმა დაგლოცოთ, გაგახაროთ, მშვიდობა გქონდეთ სრულად საქართველოს და ყველა ქართველ ადამიანს და ყველა მართლმადიდებლს. დიდი მადლობა მამა ესეთ ლამაზ საუბრისათვის. დასრულდა ჩვენი დრო, გილოცავთ თქვენს ბამდეგალაცეს და ყველაფერს ერთად რო დასრულდა მაგასაც და არც ბედნიერებას გისურვებთ,
წუთს ალბათ სადღაც დაამატებენ და ვიტყვი რომ არავინ არ გეგონოთ რომ ვინმე არის თქვენზე კარგად რაღაცა ყველას თავისი გასაჭირი აქვს ყველას თავისი პრობლემა აქვს მაგრამ ძალიან მაგრები მაშინ ხართ და მაშინ არის როცა აი ამ ყველაფერს თქვენ ვერ ხედავთ და ძალიან გულით გირჩევთ რომ გეხვეწებით აი გადალა იმედი იქონიათ ღვთისა და აუცილებლად ღმერთი დაგეხმარებათ ღმერთი იმას ელოდება როდის გექნება თქვენ მისი იმედი და მას როდის დაეყრდნობით რომ აუცილებლად მან თქვენ გიტვირთოთ თქვენი მთელი ცხოვრებით და რა ვიცი დარჩი არ დაკარგოთ რომ გთხოვთ გირჩევთ 2019-ში ბედნიერებას და სიხარულს გისურვებთ და აუცილებლად მამაომაც წეღან თქვა რომ კარგად იქნებაო ყველაფერი და მართლა კარგად იქნება ყველაფერი იცოდეთ გქონდეთ ხვანდელი დღის იმედი ბოროტის იმიტომ გირევთ და იმიტომ ვცდილობთ რომ ხვალ თქვენ გაგითენდეთ შავად და დილიდან დაიწყოთ დარდი და პრობლემა არა ხვალ გაგითენდეთ თეთრად და დაიწყეთ ბედნიერი ცხოვრება, რაც არ უნდა რთული ცხოვრება გქონდეთ, დამიჯერეთ, შეხედეთ ცოტა იოლად, არ გაამოქოთ თქვენ თვითონ და გათეთრდება თავისით. კარგად ზანდებოდეთ გისურვებთ ბედნიერებას, აუცილებლად დაგიბრუნდებით, მე მგონი ორ კვირაში 10-ის ნახევარზე, იმიტომ რომ მე შობა უწევ, შობა რამე და მე იმასთან ფონდი ერთობა შეგიძლიათ მოიწონოთ, ეს გადაცემები იქიდება. მე კი გახდით გიორგი დარასელია, მამა იოანე მჭედლიშვილი იყო, ჩვენი სტუმარი, ესეთი კონკრეტული და ლამაზი პასუხებით და რა ვიცი, მადლობა მამა 2019-ში მოგიწევთ, იმედია ჩვენ გვაქვს, მაინც იმედია. წარატოს გისურვებთ, ბოჭი დაგვახვედრა. აუცილებლად და ყველას აი ძალიან დიდ ბოდიშ გიხდით, აი ერთი წამით დამიმატეთ, იმიტომ რომ ჩემს უკან მე ხლა აქ რო ზივარ, ჩემს უკან უამრავი ოპერატორი ის ადამიანი მუშაობს, ვინც ძალიან მაგრა წვალობს, ძალიან ბევრი პრობლემა აქვს მასა თვითონ და აი ღმერთს თხოვ რომ კარგად იყო და ბედნიერად და მადლობა რომ ხართ თქვენ, იმიტომ რომ თქვენ რო არ იყოთ, ეხლა მე აი ეკრანზე ვერ ვიქნებოდი და მაღლა გულით გიხდით ყველა იმ ადამიანს მადლობას, ვინც აი ესე მეხმარებით და რაღაცა ხმას ვაწვდენთ ვინმეს, რა მე არ ვიცი ალბათ რა ვიცი, ლომის წვილს თამაშობთ იმაში, რომ მე ან ვიღაცა ჩანს აქედან და მადლობას გიხდით მართლა გულით რა. არას არ მიყვარს ხოლმე და ესე გავბედე და თქვი. მადლობა რომ ხართ და ეხვეწებით პირველიდან აუცილებლად ყველა იყავით ძალიან კარგად. ვისაც დაბადების დღე გაქვთ. აი აუცილებლად ჩემ ძალიან ბევრ ახლობელს აქვს დაბადების დღე და იმას გულით გილოცავთ. არ დავკონკრეტდები, ეხლა მიხვდებით ყველა და ბედნიერებას და სიხარულს გისურვებთ აუცილებლად. კარგად ზანდებოდეთ დროებით.